Шемзарави авария Горис районში სოფელ კარალეთთან მომხდარ შემთხვევას ორი ახალგაზრდა მამაკაციემ მსხვერპლა სამი კი დაშავდა. Ისინი სამედიცინო ცენტრ გორმეთში არიან მოთავსებული. Როგორც კლინიკაში განაცხადეს, პაციენტების მდგომარეობა მძიმეა. Გაუმჯობეს და ქალის მდგომარეობა, რომელსაც გუშინ მანქანა დაეჯახა. Შუახნის ქალი გორში ფეხით გადაადგილდებოდა. Ორივე შემთხვევაზე შინაგან საქმეთა სამინისტრომ გამოძიება დაიწყო. Ხო, არა, არ იყო. Ესეც უხანდელი ფოტოები რომ ნახე ისეთი ეს შემოყვანილი იყო ორი ავტო საგზაო შემთხვევის შედეგად დაზარალებული. Პირველი ავტო საგზაო შემთხვევის შედეგად იყო დაზარალებული ქალბატონი ფეხით მოსიარულე. Იყო მძიმე ტრავული შოკი. Ჩაუდარდა გამოკვლევები საბედნიეროდ. Раме сети гру органоების და დაცულ ქუჩულონი ორგანოების დაზენება არ აღმოჩნდა. Მოიხსნა ტრამული შოკი, ქალბატონი უკეთესად არის დღეს და იჯეჯეული ძიმია, მაგრამ ასე ვთქვათ დინამიკაში გამოჯობესეული. Და რამდენიმე ხნის შემდეგ, დაახლოებით 1 საათის შემდეგ შემოვიდა მეორე ავტოსაგზაო შემთხვევის შედეგად დაზარალებულები. Კლინიკაში მოხვდა 3 დაზარალებული. Ერთი არის ქალატვინის ღია ტრავმა, თავის ტვინის დაეჯილება, ხერხემლის განივი მორჩების, მალების განივი მორჩების მრავლობითი ხაზოვანი მოტეხილობა, ტრავმული შოკი, იყო დღეს დილამდე რეანიმაციურ განყოფილებაში, სტაბილური გახდა სიტუაცია, მოიხსნა შოკი, პაციენტის მდგომარეობა გაუმჯობესდა და ამჟამად გადავიყვანეთ ქირურგიულ განყოფილებაში, ნეიროქირურგის მეთვალყურეობის ქვეშ. Მეორე პაციენტი არის ასევე მძიმე პოლიტრავმა, აქ წამყვანია ქვედა კიდურის ძვლების, ბარძაყის და ძვლების მრავლობითი მოტეხილობები ორივე ფეხზე. Пациенти ასევე იყო მძიმე ტრავმული შოკი მდგომარეობაში. Ამჟამადაც წევს რეანიმაციაში, მისი მდგომარეობა დინამიკაში გაუმჯობესებულია, ცნობიერება ნათელია.